სრული შემთხვევაში პოლიციას შეუძლია ერთდროულად 21000 ადამიანს ან უფრო მეტს უსმინოს. მათიციან ვისთან ვრეკავთ, რაზე ვსაუბრობთ და სად ვართ. ფარული მოსმენების წინააღმდეგ კამპანია ეშენგეხება დღეიდან დაიწყო. მესამე სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ სამართალდამცავი ორგანოები ყოფილი ხელისუფლების მსგავსად მოქალაქეებს უკანონოდ ისე უსმენენ. მათივე მტკიცებით მოსმენების გარდა ტექნოლოგიების განვითარების შესაბამისად სამართალდამცავებს შეუძლიათ ეგრეთ წოდებული სმარტფონების მქონე ადამიანების ელექტრონულ postași și acțiunea, colaiz webguardina con Romel Sets Monhmare Belireneps. Acarari scolot sau vari mosmenebze, acari sau vari SMS-ebze, sau vari imaziari sromși, nagan sa cum sami sunt șeudle, gaigo, sadim opeba e sadamiani, aseve tu chiam adamian zgaci, e greț de buli smartphone, mas axa șoale barom și acțio sadamianis e-mail și. Mosmenebi, da, ucanono zedam hedoloba, aris totalitarului სახელმწიფოს ნაწილი, ის არ არის დემოკრატიული საზოგადოების მახასიათებელი და ამდენად ის ძალიან მძიმე ჩარევას წარმოადგენს ჩვენს თავისუფლებაში. Არასამთავრობოები პრობლემის გადაჭრის ერთადერთ გზად სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსსა და უფრო კონკრეტულად ოპერატიულ სამძებრო საქმიანობის შესახებ კანონპროექტში ცვლილებებს მიიჩნევენ. აცხადებენ, რომ მოქმედი ნორმა საერთაშორისო სტანდარტებს არ შეესაბამება. მათი მონაწილეობით შექმნილი კანონპროექტი კი, რომელიც პარლამენტში დაახლოებით ერთი წლისი შევიდა განხილვაზე ჯერ არ გასულა. მიზეზად ისინი პოლიტიკური ნების არ ქონას ასახელებენ. ჩვენი მოთხოვნაა, რომ დაიწყოს დროულად ამ კანონპროექტის განხილვა და საბოლოოდ მივიდეთ იქამდე, რომ ეს საკითხი საკანონმდებლო დონეზე, პრაქტიკის დონეზე უკეთესად იყოს მოგვარებული, რომ არც ერთ ადამიანს არ ქონდეს იმის სიჟი, რომ მისი საუბარი ნათესავთან, მეუღლესთან, სამსახურის საქმეზე საუბარ ვინმეს მხრიდან იქნება მოსმენილი. ეს არის თემა, რომელიც არ ეხება ისეთ მნიშვნელოვან ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებას, როგორიც არის მოსმენა და თვალთვალი მოსამართლის ნებართვით. რა თქმა უნდა, ეს ნორმა ისევ იქნება ქვეყანაში, ჩვენ ამ ნორმის წინააღმდეგი რა თქმა უნდა არა ვართ, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა იყოს რეგლამენტირებული. ფარულ მოსმენებს კატეგორიულად გამორიცხავს, თუმცა კანონპროექტის დასახვეწად მესამე სექტორთან თანამშრომლობისთვის მზადაა შინაგან საქმეთა სამინისტრო. მინისტრი ჭიკაიძე იმასაც ამბობს, რომ ხშირ შემთხვევაში სამინისტრო ადამიანის უფლებათა დამცველია. არანაირ საფუძველი არსებობს ამის. Mi da gatunot, ucanul talaferi arhteba, megoni, nebismeni, sakartulus mukalake, tavis, oldri ucchori bașic zmubinamas, arzudeva mati uplevi, da arzudeva si. Pirikit, cine a gat sakt sa ministru, xirșen trhuvași, aris, adamie supleva ta damțul, da mati, სიცოცხლისა ჯანმრთელობის დამცველი. ათასობით ფარული ვიდეო და აუდიო მასალის განადგურება იმის დასტურია, რომ ფარულ მოსმენებს ახალი ხელისუფლება აღარ იყენებს. ასე უპასუხეს არასამთავრობოების განცხადებებს მართველ გუნდში. საპარლამენტო უმცირესობის ინფორმაციით კი ხელისუფლება ორჯერ მეტი ტექნიკური საშუალებით ცდილობს მოსახლეობას ფარულად მოუსმინოს. ჩვენ ვიცით, რომ ეს პრობლემა დღესაც გრძელდება, ჩვენ ვიცით, რომ დღეს სახელმწიფოს აქვს ორჯერ მეტი ასე თქვა საშუალება შეძენილი იმისათვის, რომ მოსმენები იყოს. თუ ვინმე ბედავს თანამედროვე ქართული ოცნების საზოგადოებაში ამ უკანონო ქმედებას, ის აუცილებლად ხილებული დაშლილი უნდა იყოს. ამაზე პარლამენტს ექნება, თუ ეს ტიპი სამხილები იქნა, საკმაოდ მკაცრი რეაქცია. სამოქალაქო სექტორის პოზიციას იზიარებს სახალხო დამცველი და ამბობს, რომ საკითხთან დაკავშირებით საზოგადოების მხრიდან მაქსიმალური კონტროლი უნდა ხდებოდეს. ომბუდსმენის თქმით, დღეს მოქმედი კანონი სამართალდამცავებს საშუალებას აძლევს მოსმენები გაგრძელდეს და სწორედ ამიტომ ნანუაშვილი კანონის გარკვეულ ჩარჩოებში მოქცევაზე საუბრობს. საკანონმდებლო ჩარჩო, რომელიც ეხება ფარულ მიყურადებას, არ შეცვლილა. აქ ჩვენ საუბარი გვაქვს იმაზე, რამდენად გამოიყენებს თუ არ გამოიყენებს დღევანდელი ხელისუფლება კანონით მინიჭებულ უფლებებს. სწორედ ამიტომაც არის საჭირო გარკვეული ჩარჩოები, გარკვეული შეზღუდვები და რა თქმა უნდა გარკვეული მექანიზმი მონიტორინგის. ახალი ხელისუფლების შეცვლის შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკანონო ჩაწერილი აუდიო და ვიდეო მასალები ჯერ აღმოაჩინეს, შემდეგ კი მათი განადგურების გადაწყვეტილება მიიღო. თუმცა მალევე ეს გადაწყვეტილება ფარული მოსმენების საკითხებზე შექმნილმა სპეციალურმა კომისიამ შეცვალა და მასალების მხოლოდ ნაწილი განადგურდა. ნაწილი კი გამოძიებისათვის პროკურატურას გადაეგზავნა. მიუხედავად ამისა, კამპანია ეშენგეხებას წევრები ფიქრობენ, რომ სისტემა არ შეცვლილა და ახალი ხელისუფლება წინამორბედის მსგავსად ფარულ მოსმენებს კვლავაც განაგრძობს.